Ardgeni 2012 ყვარელში რიგით მეცხრე ფოლკლორული მუსიკის ფესტივალი დღეს ყვარლის კულტურის სახლში გაიხსნა. ფესტივალი 2003 წელს დაარსდა და მიზნად ქართული ხალხური ტრადიციული შემოქმედების პოპულარიზაციას ისახავს. Ყველაზე სახალხო და მასშტაბური ფესტივალი წელს ყვარელში გაიხსნა. Უამინდობის გამო კონცერტი დახურულ სივრცეში გაიმართა. ღონისძიებაში 30-ზე მეტი ადგილობრივი ფოლკლორული ანსამბლი მონაწილეობდა. ვითარდებით ნელ-ნელა და ჩვენ ვითარდებით ამას. სიახლე არის აი ამ შემოქმედებით ჯგუფებს შეუერთება 9-10 ქვეყნიდან ჩამოსული უნიკალური და თავისი ქვეყნის ფოლკლორის შემსრულებელი ჯგუფები. ღონისძიება 4 საათს გაგრძელდა. სცენაზე ერთმანეთს სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები ენაცვლებოდნენ. Ვილოქიგებ მონაწილეობას ამ ყვარელში კონცერტზე. Და ძალიან მიყვარს შეყვამე. Უკვე დაგვავიწყდა იმდენი ხანია მონაწილეობ თარდგენში და რაც ძალიან სასიამოვნოა ჩვენთვის. Ართგენმა ტრადიციას არც წელს უღალატა. Ფესტივალზე მრავლად იყო ადგილობრივი მოსახლეობის მიერ დამზადებული ხალხური რეწვის ნიმუშები. Ის ტრადიცია, რომ ყოველ წელს ახალი ოსტატი გვემატება, ეს ძალიან გვიხარია, რომ გრძელდება და ასე ვთქვათ, გარკვეული არქივი ართგენის მიერ მაინც ჩვენ ქვეყანას რჩება. Ართგენის გახსნაზე რამდენიმე ანსამბლი თბილისიდანაც ჩავიდა. უშუალო წარმოდგენა გამართა საბრძოლო ხელოვნების თეატრმა. ფესტივალის თანამგზავრი წელს ანსამბლი სნუა, რომელიც წლევანდელი ართგენის ყველა კონცერტზე იმღერებს. ხშირად ვიღებ მონაწილეობას ართგენზე, მაგრამ ეს პირველი შემთხვევა, როდესაც ამ სტატუსით ვართ. ნახოთ, მოვიწონებს ალბათ სვენელი. Ართგენის ფარგლებში კონცერტს ხოლმე თბილისში ფრანგული ჯგუფი ლოჯი გამართავს. შემდეგ კი ფესტივალი დასავლეთ საქართველოში გადაინაცვლებს. ივლისის ბოლოს ართგენი ტრადიციულად თბილისში ეთნოგრაფიულ მუზეუმში დაიხურება, სადაც ერთი კვირის განმავლობაში ქართველ მომღერლებთან ერთად ათამდე უცხოელი მუსიკოსი იმღერებს.